გადაცემის გენერალური სპონსორია PSP. ჩემი ოჯახის საფთიაქი. თუ ჯერ კიდევ გგონიათ, რომ დიარეას იწვევს ენტეროვირუსები და თუ კი დიარეა დაგემართათ, მარტო კარტოფილი უნდა ჭამოთ ან მარტო წყალზე უნდა იყოთ და მწვავე დიეტები გჭირდება და ასე შემდეგ, ძალიან სწორად მოხდით ჩვენთან და ახლა მაგებზე ვილაპარაკებთ. გამარჯობა, ექიმის დღიურებს უყურებთ. მე ექიმი არჩილ მარშანია ვარ, გადაცემის სპონსორი კი ჩვენი არხის მეგობარი PSP-ა. აი დიარეა კი ამ პერიოდში დიარეული დაავადებები, უბრალოდ დიარეით მიმდინარე დაავადებები იმატებს ხოლმე, როცა გამოთბება. ალბათ თქვენს დაკვირვები ხართ ან თქვენ თავზე, განსაკუთრებით ბავშვების შემთხვევაში. არც ისე სასიამოვნოა დიარეა, განსაკუთრებით როცა ბავშვები არიან ავად და თუ კი მაღალი ტემპერატურაც ერთვის, ჩვენ მშობლები უფრო ნერვიულობთ ხოლმე. მაგრამ ხშირად ცოტა ზედმეტად ნერვიულობთ და ძალიან ბევრ არა დანიშნულებისამებრ გამოწერილი წამასაც ვაძლევთ ხოლმე, განსაკუთრებით თუ კი თვით მკურნალობას მიმართათ. ამიტომაც აუცილებელია ვიცოდეთ, რა არის დიარეა, რით არის ის გამოწვეული და ბოლო-ბოლო რა გავაკეთოთ ხოლმე. პირველ რიგში თქვათ, რა არის მიზეზები. მიზეზები ძალიან ბევრი შეიძლება იყოს. ერთი არის კვებითი ინტოქსიკაცია. ეს კვებითი ინტოქსიკაცია დაკავშირებულია ხოლმე განსაკუთრებით ეს რომ გამოთბება და გამოზაფხულდება და გამოგაზაფხულდება, შეიძლება კრემიან ნამცხვრებთან იყოს დაკავშირებული, ცუდად გარეცხილ საკვებთან, ანუ პირადი და სამზარეულოს ჰიგიენასთან. როგორც წესი, ეს ზაფხულში იმატებს ხოლმე, იმ კურორტებზე უფრო ხშირია ხოლმე, რომელიც პოპულარული არის ფსევდომეცნიერებით, ანუ თითქოს რომ რაღაცა კურორტი რო რაღაცისთვის სამკურნალოდ კარგია, არ არის. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ არც ერთი კურორტი არ არის სამკურნალო. მაგრამ კი დასვენება ყველგან კარგია. მაგრამ როდესაც რაღაც ერთი კურორტი გაპიარდება იმით, რომ რაღაცას მკურნალობს, ბავშვებით მივაწყდებით ყველა ჩვენი, ხო? და ყველა რო იქ მივაწყდებით, რა ხდება? საქართველოს მაინცდამაინც გამორჩეული არ არის მაღალი დონის სერვისით, ხო? და ეს რაღაც საოჯახო ტიპის სასტუმროები იქნება თუ ასე შემდეგ გადაიტვირთება, იქ შეიძლება სამზარეულოში პრობლემა იყოს, კარგად ვერ გავრეცხოს ჭურჭელი, ჭურჭლის საერთხი მანქანა არ იყოს, ისეს და საბოლოო ჯამში მოდივართ ხოლმე უკან და მოყვოს ეს ბავშვები დიარეით, ხო? ხოლმე ნაცნობის სურათი არის, აი ზუსტად მაგიტომ ხდება ეს. მოკლედ, დასვენება კარგია, მაგრამ გვახსოვდეს, რომ კვებით ინტოქსიკაციების რისკი იზრდება ამ პერიოდში. ასევე დიარეის გამოწვევა შეიძლება იყოს ვირუსები, ისეთი როგორიც არის ნოროვირუსი, ასტროვირუსი, ადენოვირუსი შეიძლება იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბაქტერიები და პარაზიტები, შიგელა იქნება ეს, ნაწლავის ჩხირი იქნება, სალმონელა და სხვა მრავალი, რომელიც უმად მიღებულ საჭმელთან შეიძლება იყოს დაკავშირებული, ესეც შეიძლება იყოს გამომწვევი დიარეის. ასევე არაქოლერა ინფექციები, რომელიც უმად მირთმეულ მოლუსკებთან და ზღვის პროდუქტებთან უფრო არის ხოლმე ასოცირებული და ასევე მომლაშო წყალთან ასოცირებულ დაზიანებებთან. მომლაშო წყალი, ესეთი ტერმინი არსებობს. ეს არის წყალი, რომელიც არც ოკეანისავით ძალიან მლაში არის და არც მდინარესავით მტკნარი არის. მაგალითად, შავი ზღვაც მომლაშოდ შეიძლება ჩავთვალოთ და იმასთან ასოცირებული დაზიანებები იქნება ეს თუ ჭრილობის ასე ვთქვათ, დაბინძურება ან გადაყლაპვა შეიძლება ასოცირებული იყოს როგორც ინფექციასთან, ასევე დიარეასთან. დიარეა ასევე შეიძლება იყოს არაინფექციური პრობლემებით გამოწვეული. მაგალითად, მედიკამენტოზური, ასე ვთქვათ, დიარეა, ყველა ვიცით, რომ ვთქვათ, ანტიბიოტიკო თერაპიას შესაძლოა თან ახლდეს დიარეები, ამიტომაც არის ერთ-ერთი მიზეზი ის, რომ თვითმკურნალობა ანტიბიოტიკებით არ შეიძლება. და როგორ ხდება ამ დაავადების გავრცელებაც, ძალიან მარტივი ასახსნელია, ამას ჰქვია ფეკალურ-ორალური გადაცემა. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე მარტივი მაგალითია, თუ კი საპირფეროს გამოიყენებს დაავადებული ადამიანი და ხელებს კარგად არ დაიბანს, ამით იმ ხელებს მოკიდებს მერე სხვაგან, ამით უმეტეს სამზარეულოს შევა, ამით გავრცელდება ეს. აი ეგრე ვრცელდება ხოლმე, კი, ხო, აი ხა ალბათ სახე შეგეცვალათ და ხო, ეგ არის ზუსტად მაგას გულისხმობ, თქვენ რაც იფიქრეთ. ამიტომაც არის ხელების დაბანა მნიშვნელოვანი და ხელების დაბანა სწორად არის მნიშვნელოვანი. მინიმუმ 20 წამის განმავლობაში უნდა მიდიოდეს ხელების დაბანა, ქაფით კარგად უნდა ავიქაფოთ, საპნით უფრო სწორად, და მერე კარგად გადავივლოთ. როდესაც გადაივლოთ, ერთჯერად ხელსახოცს აიღებთ, გაიმშრალებთ, ამ ერთჯერადი ხელსახოცით დაკეტავთ ან ესე ონკანს, ჩააგდებთ და მერე გამოხოთ.
იმჯობეს იმითვე თუ მოკიდებთ საფრთხეს, ეგ კიდე უფრო უკეთესი იქნება რა თქმა უნდა. მოკლედ, აი ეს არის მიმოხილვა დიარეების. ეხა ხშირად დასმულ შეკითხვებზე გადავიდეთ და 1-2 მითიც განვიხილოთ და გიგავალთ ბოლოში გადაცემის. მოკლედ, ხშირად დასმულ შეკითხვები რა თქმა უნდა პირველი არის ის, რომ როგორ ვუმკურნალოთ დიარეას. მოკლედ, ფოლკლორული მიდგომები, მითები, არასწორი რეკომენდაციები და ასე შემდეგ დიარეის დროს გვეუბნება მილიონი რაღაცის კეთებას. მაგრამ პირველ რიგში რაც უნდა გვახსოვდეს, უმეტეს შემთხვევაში მწვავედ განვითარებული დიარეა ალაგდება თავისით მკურნალობის გარეშე. მესმის რომ მალე გვინდა ხოლმე გამოჯამრთელება, მაგრამ ეს უნდა გვახსოვდეს. და პირველი და გადამწყვეტი მკურნალობა ამისთვის არის ელექტროლიტები, სითხეების მიღება და ჯანსაღი კვება. დამატებით ლოპერამიდი შეგვიძლია მიიღოთ დიარეის ყველაზე ცნობილი წამალი, თუმცა გაითვალისწინეთ, რომ ეს ბავშვებში ამის გამოყენება არ უნდა მოხდეს. ეს არის და ეს. ასევე გაითვალისწინეთ ის, რომ ელექტროლიტები უნდა იყოს სამედიცინო, ანუ აფთიაქში რო იყიდება ეგეთები და არა ის კომერციული ელექტროლიტები, რომელსაც ეგრეთ წოდებულ სპორტულ სასმელებს ეძახიან, იმიტომ რომ იქ ბალანსი ელექტროლიტებსა და შაქარს შორის არ არის, მეტ შაქარს შეიცავს და ის სამკურნალოდ არ გამოგადგებათ. ამიტომაც ჰიდრატაცია, ჯანსაღი კვება, ელექტროლიტების მიღება და ლოპერამიდი თუ კი ზრდასრული ადამიანი ხართ და თუ კი გაგრძელდება, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა უნდა მიმართოთ ექიმს. შემდეგი შეკითხვა არის რა? როგორ დავიცვათ თავი დიარეით მიმდინარე დაავადებებისგან, რა და ნუ ბევრნაირი რაღაცა არსებობს თავის დაცვის. პირველი არის ვაქცინაცია, იმიტომ რომ დიარწავე დიარეა ბავშვებისთვის ძალიან საშიშია. ამიტომაც არის რომ ვაქცინაციის კალენდარში როტავირუსების აცრის აცრად შედის. ამიტომაც არავითარ შემთხვევაში არ გამოტოვებთ. შემდეგ უკვე უნდა ვიცოდეთ თქვა სად ვარ. თუ კი წვეტილად მოდის წყალი, დაწყდა და მერე მოვიდა, უმჯობესია რომ გავხსნა და 10 წუთი ასე თქვა იდინოს ამ წყალმა. თუ დარწმუნებული არ ხართ, რომ წყალი არის უსაფრთხო, ამ შემთხვევაში უნდა აადუღოთ და გახსოვდეთ, რომ ადუღებული წყალი შემდეგ 24 საათით არის, ასე თქვა, ვარგისი მისაღებად. პირადი ჰიგიენა და სამზარეულოს ჰიგიენა. ეს არის აუცილებელი. მაგალითად, ის საჭრელი დაფა, რომელსაც გამოიყენებთ უმი საკვებისთვის, არ უნდა გამოიყენოთ მზასაკვებისთვის. რომელსაც მზასაკვებისთვის იყენებთ, ის ნამცხვრებისთვის და პურისთვის არ უნდა გამოიყენოთ და ასე შემდეგ. უნდა ქონდეთ სეგრეგაცია. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ზაფხულში ზოგადად ჯობია, რომ მოერიდოთ კრემიან ნამცხვრებს. იმიტომ რომ მათი, თქვა, შენახვის პირობები თუ კი დარღვეულია, ეს რისკს ზრდის, რომ კვებითი ინტოქსიკაცია განვითარდეს. ზაფხულში ვისაც გვაქვს დაბადების დღე, უკრემო ნამცხვრებზე შეიძლება გადავიაროთ, გავაკეთოთ სტეიგის ტორტი მაგალითად, ან რაღაც ეგეთი. თუ კი სალატს აკეთებთ და სალატზე გიყვართ მაიონეზის ან მსგავსი სოუსების გაკეთება, ჯობია რომ სერვირებამდე მოკლედ დროში გააკეთოთ და არა ის რომ გააკეთოთ ეს მაიონეზიანი სალათი და შეინახოთ და ის კონდეთ დიდხანს. წვანილი უნდა გავრეცხოთ სწორად, როგორც წესი ჯობია რომ წვანილი ჯერ დავალბოთ წყალში, მერე გავრეცხოთ და მერე მივიღოთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად კვებასთან აი ამ წვანილის არასწორი გარეცხვა არის ხოლმე დაკავშირებული და ცუდ შედეგამდე შეიძლება მიგვიყვანოს. ჩემი ასაკის ხალხი, ვინც გოგლი მოგლიზე გავიზარდეთ, კი გავიზარდეთ და გადავრჩით, მაგრამ ასე ვთქვათ, საკვების მიღებას უნდა მოვერიდოთ მათ შორის კვერცხსაც და მათ შორის გოგლი მოგლისაც, არის თუ გიყვართ კიდე და მოდაში არის თუ არა ხა ამ თაობისთვის, მაგრამ ნუ მოკლედ არ მიიღოთ ეს გოგლი მოგლიც, არ არის მაინცდამაინც კარგი. და ცხადია პაციენტი უნდა იყოს იზოლირებული სამზარეულოსგან. თუ კი ადამიანი არის ცუდად, ის სამზარეულოში არ უნდა შევიდეს და გამოჯამრთელებიდან 48 საათის მერე შეიძლება ვთქვათ გავაკეთებინოთ საკვები ან რაღაც. შემდეგი შეკითხვა ეს არის, რომ ეფექტურია თუ არა პრობიოტიკების მიღება დიარეის საპრევენციოდ ან სამკურნალოდ. პრობიოტიკები საკმაოდ გავრცელებულია, მაგრამ ამ გავრცელებაში უფრო მეტი ის არის, რა ქვია, თვით მკურნალობა და არასწორი რეკომენდაციები, ვიდრე რამე ფაქტები. ჯერჯერობით პრევენციისთვის დაწუნებით ვიცით, რომ დიარეის პრევენციას პრობიოტიკი ვერ აკეთებს. მკურნალობაზე არსებობს კონტროვერსიული კვლევები. ნუ ზოგი არ აჩვენებს მის ეფექტურობას, ზოგი თითქოს აჩვენებს, რომ რაღაცა ნახევარი დღით ამცირებს დიარეის მიმდინარეობას და რაღაც. მოკლედ, განსაკუთრებული ეფექტურობით არ გამოირჩევა და მით უმეტეს რუტინულად მათი მიღებას რეკომენდირებული არ არის. ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცა საშინლებო მოგივათ ამას თუ დადეთ, არა, მაგრამ ნუ
არაფერს არ გიშველეთ და არა ხარჯით ეფექტური იქნება როგორც მინიმუმ. ამიტომაც მოდი ექიმს მიანდეთ გადაწყვეტილებას მიღება და თქვენით ნუმერი. Ну, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვა არის რომ მაშინ როდის მიმართოთ ექიმსო და რა თქმა უნდა ექიმს უნდა მიმართოთ მაშინ თუ კი წვავე სიმპტომები გრძელდება 24 საათზე დიდხანს. თუ კი მას ახლავს ძლიერი ცხელება. თუ კი განავალში შეინიშნება სისხლი ან მუქი ფერის არის ან შავი ფერის თუ არის მithumetes. ბავშვების შემთხვევაში თუ კი დეჰიდრატაცია ვითარდება, მაგალითად ამ სითხეებს ვერ იღებს, ბავშვს რა თქმა უნდა უნდა მივიდეთ. თუ კი ჩვილი ბავშვია და რამდენიმე საათი საჭმელს არ იღებს, ამ შემთხვევაში უნდა მიმართოთ ექიმს და უკვე დიდ ბავშვების შემთხვევაში დაახლოებით 8 საათი თუ არ მიიღო საკვები, იმდენად ცუდად არის ამ შემთხვევაში უნდა მიმართოთ ექიმს. და ექიმს უნდა მიმართოთ ყველა იმ შემთხვევაში, როდესაც რაღაცაში ეჭვგებარებათ. მაგრამ ეს ძირითადი პუნქტები ის არის, როდის წავიდეთ ექიმთან. და ჩვენი როგორც გითხარით, წვავით განვითარებული დიარეა, როგორც ესე თავისით ალაგდება. ხო, ეს არის ხშირად დასმული შეკითხვები და მე მგონი მითები და რეალობის დროც დადგა. დიარეას გარშემო ამოვკრიბე სამი მოსაზრება და გავარკვიოთ მითია თუ სინამდვილე. პირველი არის, რომ ლევომიცეტინი დიარეის სამკურნალო პრეპარატია. არა, ლევომიცეტინი არ არის დიარეის სამკურნალო პრეპარატი, ანტიბაქტერიული პრეპარატია ის და თვითმკურნალობა ანტიბაქტერიულ პრეპარატებით არ შეიძლება. არ არის ყოველთვის მიუხედავად იმისა, რომ არსებობს გარკვეული გენეზის დიარეა, როგორც დასაწყისში ვთქვი, რომელიც ბაქტერიებთანაც შეიძლება იყოს კავშირში და შეიძლება დაგჭირდეს რაღაც სამკურნალობა, ეს ექიმმა უნდა დანიშნოს და თქვენით ასე ლევომიცეტინს მაინცდამაინც ნუ მიიღებთ. ამიტომაც არა, ეგ არ არის მკურნალობა და რუტინულად არ მიიღო. მეორე ამბავი არის ის, რომ ამბობენ დიარეის დროს საჭიროა მკაცრი დიეტაო. ესეც გაგიკვირდება და არის მითი. თუ კი განსაკუთრებული დეჰიდრატაციით არ მიდის დიარეა, საერთოდ არანაირი დიეტა არ არის საჭირო, უბრალოდ ნორმალურად უნდა იკვებოთ. უბრალოდ რაღაცა თავი უნდა არიდოთ, მაგალითად ძალიან ცხიმიან საკვებს ან ძალიან ცხარე საკვებს. აი ესეც თორე უცხარეზე გამახსენდა სხვათა შორის. ცხარე საკვები, ცხარე არის წიწაკა. მწარე არ არის. მწარე არის ლევომიცეტინი და სიმართლე. მაგათ შორის არის ეგ სხვაობა. ცხარე არის წიწაკა. ამიტომ ცხარე წიწაკას მოერიდეთ დიარეის დროს, კი ბატონო, მაგრამ რაღაცა წავე უფრო სწორად რთული დიეტები არ არის საჭირო, მithumetes აი ცარიელ კარტოფილზე რო არიან ხოლმე, ან ძალიან მოდაშია ზოგჯერ რომ ხოლმე წყალს სვამენ, რომ გონიათ რომ ეს კარგია, სინამდვილეში კონტრპროდუქტიულია, იმიტომ რომ არსებობს ესეთი ტერმინი შიმშილის დიარეა. ამიტომ თქვენ თუ წავეთ განგივითარდებათ დიარეა და მხოლოდ წყალზე იქნება, შეიძლება ამით უბრალოდ გაახანგრძლინოთ სიმპტომატიკა. ამიტომაც ძლიერ დიეტები არ არის საჭირო. და ბოლო მოსაზრება არის ის, რომ სოფლებში და რეგიონებში წყალი უფრო სუფთა და უსაფრთხოა. სამწუხაროდ ეს ასე არ არის. ზოგადად ბუნებრივი სოფლის ეკო რაღაცა ყოველთვის დადებითთან არის დაკავშირებული, მაგრამ ასე არ არის. 2018 წლის კვლევა შეგვიძლია ამის მაგალითად მოიყვანოთ, რომელიც UNICEF-მა ჩაატარა. საქართველოში სასმელი წყლის ჰიგიენა სამწუხაროდ არც თუ ისე სახარბიელოა და სასმელი წყლის დაბენზურება ნაწლავის ჩხირით გაცილებით მაღალი იყო სოფლებში და რეგიონებში ვიდრე ქალაქში. ამიტომაც თუ კი წყაროზე ხართ ანკარაზე, ეს შეცნობაში შემყვანი შეიძლება იყოს და მაინცდამაინც სუფთას ეს ანიშნოს. მე მგონი ძალიან ბევრი ვილაპარაკე დღეს, თუ კი რამე გამოვრჩა და გაინტერესებთ, რა თქმა უნდა შეგიძლიათ შეკითხვები დასვათ სოციალურ ქსელში, კომენტარებში და მე გიპასუხებთ. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ექიმის დღიურებში ახალ ჩანაწერს მომავალ ხუთშაბათს ნახავთ. ახლა კი გემშვიდობებით, დროებით.